გაუგოლებო. წინასწარ თვითონ წლების გარდამჭერია ჩუმად მოხისმინოთ, იმიტომ რომ გადამაჭარბეთ, მე ვარ მეგაფონით და ყველას უნდა გითხრათ, რომ დღეს დააპატიმრეს უფრო ხმამაღლა არის. მონაწილე რუსიკო კობახიძე, 9 შვილის დედა, რომელიც თავის მთელი საქმიანობით მეცნიერი ემსახურება საქართველოს უკეთეს მომავალს. მეორედ დააპატიმრეს. ხო და ეხა მივმართავ ისეთ ადამიანებს, ვინც გულით ემხრობა ამ მოძრაობას, მაგრამ რატომღაც საჭიროს არ ჩლის, რომ თვითონ მიიღოს მონაწილეობა ამ პროტესტში და აი პირველ გიმნაზიასთან, ვინც არ აპირებს ჩამოსვლას და პროტესტთან შეერთებას. იცოდეთ, რომ თქვენი გულწრფელობა არის დამღუპელი, იმიტომ რომ ამ პროტესტს ჭირდება ხალხმრავლობა, ამ წუთში ჩვენ არ გვაქვს სხვა გამოსავალი ამ პროტესტის გარდა. და ყველა ვიცოდეთ, რომ ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ. არა, რუსიკო და ჩვენ არავის არ ვამატებთ ჩვენ ბრძოლას. მაგრამ აი როდესაც დრო დადგება ამ გულღრიელობის გამო თუ არ შეგწყვებათ, გული მაინც დაგწყდებათ, იმიტომ რომ არ იყავით აი ამ თავისუფლების დეინის მონაწილეები. მადლობა. თავისუფლება რუსიკოს. ნინო, გააგრძელეთ. გავაგრძელო? ხო, ახალი ხალხი.